მოგესალმებით ყველას, ჩემოკარგება, სასიამოვნო და ბედნიერ დღეს გისურვებთ. დღეს ერთი სიტყვით მარტო არ სახლში, ზურა და ეველინა წავიდნენ მარი ბებოსთან. დაახლოებით პირველი საათია. Ну, საკმაოდ გვიანია ვიდეოს ჩაწერის დაწყებისთვის, ესე ვთქვათ, არ დამიწყია დილას რომ გავიხვიძეთ და ყავა და მთელი ამბები, მაგრამ ამისთვის მქონდა მიზეზი, უცებ მინდოდა სახლი მომეწესრიგებინა, მეც მოუწესრიგებულიყავი და ცოტა დრო რომ დამჯდარიყავი, ესე და დამესვენა და ვიდეოს ჩაწერა დამეწყო და მოკლედ განტვირთვის დღე მაქვს. დღეს დასვენების დღე მაქვს, კვირა დღეა და დასვენების დღე მაქვს. მოკლედ ზურა და ევი არის მარი ბებოსთან. მე მგონი რაღაც გებრიელობებსაც მომიტანენ, იმიტომ რომ მარის არ შეუძლია, როდესაც შვილები, შვილიშვილები მიდიან, სულ რაღაც სასწაულებს აკეთებს და მოკლედ განებივრებულები ვყავართ სულ გემრიელი საჭმელებით. მე მინდოდა ეველინასთვის მომემზადებინა ოსპი. და ვფიქრობ ახლა მომზადო ოსპი, თუ ნაჭამი მოვა, მაგრამ მაინც შემდეგ რო გაიხვიძებ, საჭმელი ხომ უნდა გქონდეს სახლში, ბოშიშიერი ყარმე ყოლება. და სავარაუდოდ ოსპს მომზადე, ვიდრე ეს საჭმლის გაკეთებას დავიწყებ, მანამდე მინდა მის ხალიჩას მივხედო ცოტა, ესე იგი ადგილ-ადგილ ფლომასტერით აქ დასრული. არა და მქონდა შეძენილი ისეთი ფლომასტერები, რომლებიც წყლით ადვილად ცილდება, მაგრამ აი დაფარო მაქვს ეველინას, იმ დაფისთვის ცოტა სხვაგვარი ფლომასტერები არის და ადვილად არ ცილდება და ეხლა ვანიში დავასხი, გავაჩერე ცოტა ხანი, თან ევეც სახლში არ არის, უფრო ადვილად გავაკეთებ ამ საქმეს, ესე ვთქვათ და ვლოცულობ. ეხა იქნებ ამოვიდეს ეს ფლომასტერები, თან შავ-შავი წერტილები არის ეს და გული მისკდება რა და ეხა რომ წავიღოთ ქიმწმენტაში ხალიჩა, სადაც ხალიჩებს რეცხავენ და აწესრიგებენ, ესე ვთქვათ, ისეთი ამინდები არის, წელს არ მოგვიტანენ, მე მგონი ვერ მოახერხებს რომ გაშრეს ბოლომდე და მე თუ არ გაშაწესი რაც საზიზღარისუნი იცის და შევეცდები ახლა რომ ვენიშით ცოტა ხანი ესე გავაჩერებ და მე ჩოთქით კარგად გავრეცხო და ნუ გავრეცხო რა ამოვწმინდო ის ადგილები და იმედია გამომივა. მოკლედ ესეთი ამბებია რა. კიდე მინდოდა მე თქვა ძალიან დიდი მადლობა. ძალიან מחარებთ ამ ბოლო პერიოდში იმდენი დადებითი კომენტარია, იმდენი დადებითი შეფასებებია ჩვენი ვიდეოების ქვემოთ. ესე იგი სიხარულისგან მართლა ტუჩებს ვერ უყრიო თავს რო იტყვის ადამიანი. ძალიან დიდი მადლობა თქვენ, იმდენად დიდ სტიმულს გვაძლევს ეს და იმდენად мотиваცია ჩვენთვის რომ კიდე უფრო ბევრი ვიდეოები გადავიღოთ, კიდე უფრო საინტერესო, ან კიდე რაიმე კარგი რეცეპტები შემოგთავაზოთ, მოკლედ ესე მთელი ენერგიებით და ძალებით ვივსებით, მინდა გითხრათ და მეც და სურათ ძალიან გახარებულები ვართ. ყველი ახალი კომენტარის გამოჩენის დროს ღიმილი დაგვთამაშებს სახეზე და მადლობა დიდი თქვენ, რომ მართლა ძალიან მოგწონთ და მიმეც არ გაგიცრუებთ, ესე გავაგრძელებთ და შევეცდებით კიდე უფრო უკეთეს და უკეთესი ვიდეოები შემოგთავაზოთ. იმედია გავიხსნებით როდესმე მოგვიხსნიან ამ каранტინს და იმედია გავალთ გარეთ და პირდაპირ ძალიან ბევრ საინტერესო და ლამაზ ადგილებს განახებთ შეძლების დაგვარ. წინა მთავარია ამ პანდემიამ გადაიაროს და გამოვიდეთ ამ 4 კედლიდან, თორე აყვა უკვე კედლების ფერია. ცუდად არის ჩვენი საქმე. მოკლედ წავედი ახლა ეველინას ხალიჩას მივხედავ და უკვე მე შემდეგ გადავინაცვლებ სამზარეულოში და გავუკეთებ ევეს საჭმელს. ეველინას ხალიჩის გაწმენდას და ეხა დავტოვებ ცოტა ხანი კარები შევაღე აივნის.
ძალიან არ დამისვალებია ჩოთკი, რადგან ადვილად გაშრეს. დავტოვებ ცოტა ხანი შეშრება და შემდეგ მტვერს სასრუტით კიდევ ერთი ორჯერ გადავუვლი, ესე ვთქვათ. რა ვქნათ, ეხლა ჩავრთოთ ნაძვის ხე. მოდი ჩავრთოთ, ავანთოთ ნაძვის ხე. დავდე კამერას აქ. აი ესე. ოპა. ესეც ასე, ჩავრთოთ ჩვენი ნაძვის ხეც. სახალწლო გარემოა ჩვენთან სახლში, ვაი მისი მიხარი ახალი წელი და განსაკუთრებით აი მანდარინს რო გაბცქვნი ან ფორთოხალს და ვაი მე რაგორი სურნელი დგება და სულ მახსენებს სახლს, აი ახალი წელი რო მოგვიახლოვდებოდა და სახლში გოზინაყის სუნი, მანდარინის, ფორთოხლის, აი მე გიჟდები. ბავშვობის სახლის სურნელი მაინც უცხოა. ველოდები ახლა ჩემს გიჟმაჟუნებს, როდის მოვლენ. მანამდე წავალ სამსარეულოში, გავაკეთებ ევეს საჭმელს. ევეს ოსპიც მზად არის. ეხა დარწმუნებული ვარ, დანაყრებული მოვა, მაგრამ არ აუშავ შემდეგ რომ გაიღვიძებს, შემდეგ მიირთმევს. ცხელი ცხელი საჭმელი. მეც მეყვარს ხოთუშურს, ძალიან მეყვარს ოსპი. ზურას 1000 ერთხელ. ისე თუ შეაპარებ ხოლმე. ორ კვირაში ერთხელ, სამ კვირაში ერთხელ. სხვა გამოსავალი რომ არ აქვს, მერე ჭამს. ხა მინდა ჩემთვის გავიკეთო ჩაი და განახებთ როგორი ჩაი მინდა რომ გავიკეთო. ხა მინდა ჩემთვის მოვამზადო ჩაი. და ვიდრე ჩაი დაყენდება, მე უცებ ეველინას ოთახს მოვაპილასოსებ. აა, როგორი ჩაი მინდა ახლა რომ გავაკეთო. აქ მე მაქვს დაყინული ქაცვი. ჩავყრი ცოტაოდენ ქაცვს ჩაიდანში, ცოტაოდენ დაჭრი ლიმონს, დავასხამ ცხელ წყალს, გავაჩერებ და გამოდის უგემრიელესი და C ვიტამინით სავსე ჩაი. სურასაც უყვარს ქაცვის ჩაი. ჟოლო ქაცვი. ესე ყიდულობ ხოლმე. განხაყურებ. ვისაცე ვიდაყო. ესეც ესე. დავდოთ ახლა. ზურასაც ძალიან უყვარს ქაცვის ჩაი ლიმონით. ზოგადად ზურა ლიმონს ჭამს, ნუ არ ვიცი რა გითხრათ. ენ რაოდენობით. წურა, ნუ ჭამს რა, უფრო სწორედ წვენს უფრო იყენებს. და ჩავაჭრი ახლა ესე ლიმონის ნაჭრებს, დავასხავ ცხელ წყალს და ვიდრე ეს ჩაი დაყენდება, მე გავიქცევი ევეს ოთახში. ესეც ესე. ეს აქ ჩავდოთ. ეს გადავყაროთ და ცხელი წყალი ჩავასხად ახლა. ესეთი ამინდი აქ რუბლიანი. ცოტა სიგრილია. სიგრილი არა, სიცივეა უფრო სწორედ. ესეც ქაცვის ჩაი. ესე გამოიყურება. ლიმონის სუნი დადგა ეგრევე. დავასვენებ ახლა ამ ჩაის და მე წავედი გავიქეცი ევეს ოთახში და სადაც ვაზურავ დამირეკა 10 წუთში აქ იქნებიან. ასე რომ ველოდები ჩებებს. მე სახლში როარიან და ცოტა ხნ დრო გავლე გარეთ, ან მე თუ მივდივარ სადმე, მე ესე იგი გლახად ხდები, როდის მოვლენ ან მე როდის მივარ სახლში. ეველინა და ზურა მენატრება უზომოდ და ანალოგიურია ზურა. ჰეი, ვინ მოსულა? ვინ მოსულა? ევე მოსულა სახლში? ჰა? ევე სახლში მოსულა? დედი, ასეთი გაპუწული გაგიშვი მე შენ მარიბებოსთან, დედა? ჰა? ჰა? ესეთი გაპუწული გაგიშვი? ესეთი გაწეწილი წადი სახლიდან? მიპასუხე ერთი. ფუ! ბუსპერავ. მე შესაცილო შენ დედას რომ მოენატრე. რა საფუჭებ მან, არ მოხსნა ეგ, არა. ევე, არ მოხსნა და იყოს, იყოს თოვლის ბაბუ. გასწორა როგორც იყო, აბა დაკიდელ ამაზად. ბრავო, რა კარგი გოგო ხარ. წამოწავედით სამზარეულოში, წამ. წამო, აბა ნახოთ რა გემრიელობები მომიტანე.
Sama abo nakhod mari bebom ra gemrielobebi gamogatana. Aba. Ai mari bebos gemrielobebi. Misi safirmo Napoleoni. Khachapuri, eset stilshia gaketebuli, albat shulishulebistvis upro advilad rom miirtvan. Aha, mogtses me ramdenes cham shen. Risi ospis shemjmeli khar shen ekhla. Es khachapurebi esen lobianebi gochi sheuzuya. Da kide etqoba sakartvelodan amanati gamogzavnes da chadis pkvili gamogvigzavna chvens kho de gagviqo gvitsila da maribebom kho meramdene khachapurs jam molis arajamo kargi sasatsilo es che sasatsilo ase kwanebivrebs maribebo minda gitkhrat napoleoni ak sasstauli savotsari gasagijebeli ხოდე. ევე კოცნა გამომიგზავნე. გამომიგზავნე კოც. ვაი მე რა გოგო. გემრიელია? ხო, ლამაზაჭამე. ხოდე. ჩემი ლამაზი გოგო. ტორტი სად არის ტორტი? ვაი მე ჩურჩუტა. სანთელი დევსემოთ და ტორტიო. ეხა დედა მიირთმევს, мама მოვა, მანქანას დააყენებს. мама სავარაუდოდ ნაჭამი აქვს. არ ვიცი, ან და ამის ხელში რა შეჭამდა ისე სიმართლე რო გითხრათ. აბოსებაში ჩაიც დაყენდა. იმედია ვიდრე გაცივდება მოასწრებდა ლევას. ოპა, მოძრო. ისა. სა. კრი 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 კრი. მე ყოველთვის რა ვაკეთე. რასაც შენ თამაშობ ევესთან ერთად ციხარულა. ა, ამას რა ქვია? თავი რო თავის ადგილზე გა კარგი კვერს. ამას? ფია. ელ ფი. ფია. ფია. ესე მომელა, ძემი ფია ხარ, ე. ლაგინდა გოგო, ესე ძლაგინდა გოგო. მოდის გარეთ უნდა და ისეთი თავს ხმა. აო, ხო, მაი რა უყო, აბა. იქნებ გადაიხოს. ხო, შევხედე, მაიც არ ვიცი. ევე მოლი ცოტა მოითმინე მოლი ცოტა და იქნებ გადაიღოს და წახვალ მე მოგეფერე მოგეფერა მოეფერე ბაბას დედი ატკინა მოლი მოეფერე ხუტა რომ მოვიდა წეხ არ დაიღალე არ დაიღალე ერთი ორი სამი ჰაპა წადი გაიქეც ნელა ნელა მუნდა დაალაგო? დედა. ბატონო. რა არის დედა? მოყევია ბალექსი ჩიტო? ჩიტო. ჩიტო? ჩიტო. ნაცარა. ნაცარა. ვის? ვის. უგალობ? უგალობ. ვისა? ვისა. შენ? შენ. გიგალობ? გიგალობ. პატარა? პატარა. დილა? დია. შვიდო? შვიდო. შვიდობისა? თქვი? შვიდო? შვიდო. ბი? შვიდობი? ჩაბა. Rain, rain. Браво! ხო, ბოთიში ტაშის დაკრა დამავიწყდ. Rain, rain. მიდი მოყევი. Rain, rain. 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 Go, go. Away, away. Come, come. A day, day. Another, another. Day, day.
Little? Little. Evelyn? We. Evelyn? E. What? What? To play. To. Play. Che da kuya? Maria? Maria. Evelina? Ebi. Bye. Bye, tsakhodi. Chita. Chita. საოცრება მოხდა, საოცრება. ეველინამ ლექსი მოყვა. ზურა ფილმს უყურებს. სალამი. როგორ ახარ, როგო? მოლი. მოლი ელოდება წვიმს. როდის გადაიღებს, რომ გავიყვანო გარეთ. მე კიდე ამასობაში უყურებ კეისარს, ძველ ფილმს. სე ყველა ფილმებში არ ემთხვევა ჩვენი გემოვნება. ხო, შენ ზე. აჰა, რა არის ტივა? ტივა, ბაბა, ტივა, ვაი. დაიწებებს ესე იმას. დამაკარი ნიკა. ნაკლეიკას ხელზე და ჰივავა თუთუო იძახს ძიცეთ კივა. მოლი ყავსურას განეთ გასაყანი და ელოდება როდის გადაიღებს ცოტათი. ხო, თან ისაკაკ ტელევიზორი ჩართული და მაგიტო არის მის და ზურა რა ხდება? გვირთხამ ჭამა, ნამცხვარი თუ ზურა? აი ამაჭამა, გესმის რა? ევაინა. ჩემი მოწმენდილი, დალაგებული, დასუფთავებული სამზარეულო თავდაყირა რომ ხდება. მე ამ თავში სისხლი მექცევა. და ეს ორი სულამანიძე არის, ესე რუანგრებს აქაურობას, ორი სულამანიძე. ეს ფერეს ჰედ ტოუს იძახს. რა მქნა? ჰა? ორი ბავში მყავს სახლში. ერთი ზურა, ერთი ევერინა, არა მესამე მოლია. რა სწავს ხარულო? რა ამბავი? არ გცხვენია ბიჭო? უჭამიათ გემრიელად აქ, მოუწყვიათ დღესასწაული. ეხა უნდა განახოთ რა დღეშია ჩემი სამზარეულო, რომელიც გქონია რომ დავტოვე დალაგები. ვირთხები არიან შემოპარულები აშკარად. რა არის ზურა ეს? ა? ესე დავტოვე ლამაზად დალაგებული ერთი ნამცეცი არიყო აქ. და ეხა დავიდან გასასუფთავებელი ყველაფერი. ვინ ხართ კიდე მსგავს სიტუაციაში? ა? ნაბაგი არეთ. ბატონო? არაფერი აქ ვირთხარო შემოცუნცულდა და ქურაზე ერთი ამბავი რომ დაუთევია მაღაზე მაქვს საუბარი. ა ჯერ სადახარ ძილის წინ კიდე იქნება განმეორებაო. აბა. ესეც დღეში ვარ მოკლედ. ნუ რა სვიზა. არა და გულდასმიდრომ და აღალაგებ და როიც არაფერი აღარა გაქვს სამზარეულოში გასაკეთებელი შემოხვდა და აქვდება აურზაური. აბა დედა ჩემისთვის გაებედა ვინმეს და ეს ერთი რამე გაეკეთებინაო. ხო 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 დააბრიდა ქოქოლა. მე ხა სერიოზულად ხუმრობ ამ ყველაფერზე, რა სისულელია მართლა კი აღვიზები. უბრალოდ მეცინება მართლა თაგუნი არ შეჭამს ისეთი სიტუაცია რო გხვდება. რომ შემოხვალ. სულ რაღაცას სმაცუნობს და სულ რაღაცას ჭამს და მე ძახის გავსუქტიო და მოდი ეხა და ნუ გავუკეთებ გემრიელობას. როიცი რო უყვარს. თან მარია კეთებს რაღაც შოკ ნაპოლეონს, აი სასწაული გეპო აქვს. ეხა დავრეცხავ აქ ცოტა. ცოტა რა ერთი ურთებში არის გასარეცხი და ეველინას წინ საფარი და ეველინასაც დაუბრათ, მე მგონი აწი არა? მე მგონი დაწება იმედია. ეხა ისე დარბის და ისე არის მოქოქილი, არ ვიცი, ალბათ საწოშო ეხა ამ წუთში შევაწურა თავის საწოლიანად გაიქცა. მოიცა ბაბა საინტერესო მომენტია და არ გამოატოვებინო. დავიწყე ხა დავეცხო. დედა. არა, დადა. დადა. აა, დედა. ეველინა, ბაბანავე დავაწვენე, ზურა გარდიყო გასული მოლი გასული. მე თუ არა ვარ სახლში.
ისემ შვიდად ბანავს, ისემ შვიდად გამოიცვლის, დალევს რძეს, ხმას საერთოდ ევეს ხმას საერთოდ კაცი შვილი ვერ გაიგებს. და თუ მე ვარ სახში, აი ტერორისტი ხდება, ჩვეულებრივი ტერორისტი. ან გრევს ყველა ფერს. სუთა მიყურებს თამაში, უნდა გავიქცე, დავიმალო, დავიხუჭო. თანგევნება საწოლის უკან. საწოლის უკან დაიმალეო, მერეო, სახეს მე ესე გამიკეთე და საგიჯეთი. მოვედი ახლა 4:20 წუთი ყავდა მოლი გაყვანეთ. ისეთი სიწყრარია, ისეთი სიმშვიდეა. ბავშვი და სახე რა გაიგე. აი საერთოდ რა. მე ვაწერე ხა და ეს იმდენად უკვე ძალა გამოცილები ხდები ეველინას, ანუ ეველინას დაბანამდე და მოწესრიგებამდე ამ დახლილობასთან მას ვერ გწუხდები. მე რო დაჭდები და აი ისე ითიშები და ის რაღაცნაირად აი უბრალოდ გინდა წამოწვე და დაისვენო რა. და ყველა სასაცილო რა არის, იცი ამ წამოწოლის მერე ევერო აგერა კოსორნაბიჩი და კიდე ეველინას სურათებს რო და ეველინას რო ვსაუბრობ თითქოს შორს ყავდეს ან რაღაცა. არ ვიცი, ან გავაფრენთ, ან სუნთლად დალაგებული. ან ცად გავაფრენთ. ან გვანი უფრო გავაფრენთ. ვიცი, თქვა მინდა და აი ერთმა ჩვენმა გამომწერმა ხატია დაგვიწერა კითხვა, ესე იგი რა პლუს და მინუსი აქვს საბერძნეთში ცხოვრებას, ვაპირებ თუ არა საქართველოში დაბრუნებას. აი როგორც ტურისტულად, აი მაგალითად ადამიანი რო ჩამოვიდეს და ისვენოს, არის იდეალური. მინუსი ეს არის ახლა, რომ თუ ადამიანი ჩამოდის აქ სამუშაოდ, მაგალითად ბიჭზე, ბიჭი და რა გსაგუთები, არ იცის ბერძნული, ხო? აი ძალიან ჩათვალე რომ არ იმუშავებს. მინუსი ხა ზურამ, რაც თქვა, ეს არის სამსახურების მხრივ, რომ მამაკაცების სამსახური ძალიან ჭირს. ქალბატონების სამსახური ასე თუ ისე არის. მინუსი ჩვენი მხრიდან ეს არის, რომ ანუ ჩვენი აზრით, შეიძლება სხვა გვარად ფიქრობდეს. მამაკაცის სამსახური ძალიან ჭირს. ძალიან რთული არის. ძალიან რთულია და თუ მუშაობ ვირივით, შეიძლება 11 საათებიც გამუშაონ, ნუ რაღაც თანხას იხდიან, არიან ასაურება, მაგრამ კარგი პლუსი რა არის? როდესაც ყველა საბუთი გაქვს გაფორმებული, ყველა საბუთი გაქვს ხელზე, აა ესე იგი არანაირი პრობლემა არა გაქვს, აი ყველანაირად ხარ სუფთა, ესე ვთქვათ, და ოფიციალურად მუშაობ. თუ ისე მოხდა, რომ შენ სამსახურიდან გამოგიშვებენ, ან წამოხვალ, ან რაღაც, უარა, რო წამოხვალ მაშინ არის. არა, რო წამოხვალ თუ გაგათავისუფლებ, თავიანთი იმით თუ მოხდება იმ წელს, ოღონ 1 წელი და 3 თვე უნდა მინიმუმ 3 წელი და 3 თვე. შემდეგ უკვე ტამიო ენერგიას ეძახიან სახელმწიფო დახმარებას, ახლა რაღაც პერიოდი დაახლოებით 1 წელიწადი. ხო, ეს ძალიან დიდი პლუსი ახლა, თუ თქვათ მოხდი შემცირებაში საქართველოში. ხო, 400 ევროს გირიცხავს ყოველდღე სახელმწიფო. ხო, ესეთ რაღაც არ ხდება. მაგ მხრივ არის დიდი პლუსი, ანუ შენ თავისუფლად მოძებნი სხვა სამსახურს, ელემენტარული შეჭა იმ ფულით და რაღაცას ანუ სულ ჰაში არჩები. ეს პლუსი აქვს ის, რომ საქართველოსთან შედარებით აქ თუ მუშაობ, ძალიან ბევრ ვიდეოებში ხედავთ კიდევაც ჩვენ პროდუქტებს, როდესაც ვიყიდულობთ ფასებს სპეციალურად გეუბნებთ, ანუ ეს რაოდენობის პროდუქტი რა დაგვიჭდა და რამდენი ხანი გვეყოფა. საქართველოში იგივე თანხით და ჩვენ რო ხორცი ვიყიდეთ, როდის ვიყიდეთ ის ხორ ერთი თვის უკან საყინულეში ეხლაც აგვაქვს, ანუ მარაგი გვაქვს, ესე ვთქვათ, კიდე ვერ გამოვლიეთ. თუ მუშაობ, შეგიძლია უდარდელად იყო იმ ხრივ, რომ არ მოგშივდება, ანუ ის არ გექნება საფიქრალი, რომ ხვალ რას შევჭა. იმდენად მისაღები ფასებია სუპერმარკეტშიც. სულ არის ბოტიში, სულ არის ფასდაკლებები. ხო. აი სულ არის ფასდაკლებები. კვირ არ გაო 2-3 დღე, რო არ იყოს ფასდაკლებში რა. მაგალითად, 2 ყიდულო ფერთის ფასად. როგორც თან 5 ევრო, შეიძლება 4 ევრო მიცეთ და 2 იყიდო. ხო. აი ძალიან ხშირად
I am a little bit of a problem. Ormus dati or tartami harche, hershits with metiras, him ten horse with it. I tsan magari, I ak, system mag, magum hivari, Italian, the dipper now it's blue sebi, memagata, Italian, you are suburbs and him to road started Lidan. Macho rock was a commodity. Me Osda hooted you. Guarde by ham, Giwars, Shen Sakartolots, Giwars, Ged Sakartolots, Gena Sakartolo, Giwars, the Gena Trebada. ხანდახან ცრემლებით მევსება თვალები ჩემ წალტუბოს სურათებს რომ ნახულობ და ვიდეოს და ან ძველ ჩანაწერებს რომ გადავხედოთ გულს გაუდის ბაგაბუგი რასაც ქვია გენატრება მაგრამ მინუსი კიდე ისა რომ მეგობრები არ აკყავს ამ გარგებოლება ძალიან ერთეულები აი და 1-2 შეიძლება გახვიდეთ თვეში არ აკყავს ის მეგობრები რასაც დატოვებ საქართველოში გინდა ორი კაცი თუ სამი კაცი თუ გინდა რომ ვინც აკყავს იმასაც ვერ ვნახულობ იმიტომ რომ ყველა მუშაობს მაგალითად შენ ისვენებ ის მუშაობს ის მუშაობს ანუ ვერ ამბი ისვენებ შენ მუშაობ და შენ დაბადების დღე თუ გაქან რაღაცა ხო აი სამი თვით ადრე გუთახდებით ერთმანეთს რომ ან შეიძლება იმდენად გინდოდეს რომ შეხვდეთ ერთმანეთს დაბადების დღე დაბადების დღის თარიღზე არ გადაიხადო გადაიხადო იმ დღეს როდესაც ის მოიცლის და შენც დაამთხო ისე რომ შენც გეცალოს ანუ ამ ხრივ არის ძალიან ნუ შესხუდული ხარ ამ ხრივ მაგრამ ეხა პლუსი ისაა რომ როცა ოჯახით ხარ მუშაობ ორი კაპიკი გაგ და იცი არქშია მე იმას ვერ ვიტყვი რომ შენ აქ პატიოსანი შრომი მილიონებს ნამდვილად ვერ შრომი არ შანსი არ უბრალოდ გამორიცხულია მაგას ვერავინ ვერ დამაჯერებს შენ პატიოსანი შრომით იშრომო ირბინო წინ და უკან ყველა მიცის საბერძნეთში ცხოვრება როგორია ემიგრანტებს რა გზის გავლა უწევთ და როგორ სამსახურებში მუშაობა ორი წლის განმავლობაში მთელი ორსულობა და ეველინა თოთორო იყო მთელი ეს პერიოდი მარტო მაგ ღამე ანუ ღამე ფაქტურად ვიყავ მარტო სახში იმიტომ რომ ზურა მუშაობდა საღამოს 10 საათიდან დილის 9 საათამდე ნუ არ არის ადვილი ამ ყველაფერთან შეგუება მაგრამ როიცი რომ ესია საჭირო შენს ოჯახს ესე ჭირდება ზურა მოდიოდა დილას სული მიდის უნდა მოეფეროს მის შვილს მე და მელაპარაკოს რაღაცა იმდანად ეძინება და ძალა გამოცილია იმის თავიც არა აქვს რომ დაჭდეს და რაღაც ან გავისეინოთ არამე მოვიდოდა დილას 9:10-ის ნახევარზე 3 საათზე ისევე უნდა დაწვეს რომ 10 საათზე სამსახურში წავიდეს ანუ თუ ადამიანს არ აქვს უნარი და ძალა ეს ყველაფერი აიტანო ადვილი მართლა არა ადვილი მართლა არა აი რო იტყვია რომ აი წავალ ევროპაში და წავალ და იქ ვიშა ხო მართლა არა ადვილი ჯერ როგორ არის ისი გამართლებაზე რომ როგორი უფროსი შეფუთება აი ძალიან გამართლება ზურას ახლა უწევდა მთელი ხამე რა მინუს რამდენ გრადუსი იყავ მე ვიყავი არა იმ ჩემს საფულზე იყო პლუს 12 ხო პლუს 12 სიცივე სპეციალური ისინი ეცვათ ხორცის საწარმოში მუშაობ ხო ხორც კომბინატში მუშაობდა ჯანმრთელობა ჩელახა ფსიქიკაც და პრობლემა მაქვს რაზე? აი სულ მე რა თუ არ გახსოვს რა მე ხსიერებაზე მაქვს პრობლემა. ოღონ მართლა რაც ძალიან შემეცვალა. ხო, ხო. სიცივეში მუშაობ, მეცინება. მარტომი არა. რამდენი ქართველები არიან, იცი? იქ და აი ყველას აქვს რაღაცა ზოგ წელის პრობლემა, ზოგ მუხლების, ახსრების და რის გამო, იცი, კაპიკები, აი კაპიკები. მაგრამ აქ თუ არის მუშაობა 700 ევროც კი არა, 700 ევროც კი არა. მე იმიტომ მირჩევნია ეხლა ამ პერიოდში აქ ცხოვრება. ნუ მე რა ჩვენ იმიტომ გირჩევნია რომ საქართველოში ეხა ჩვენ ვიმყოფებოდეთ მე მუშავდი ბანკში საკმაოდ ცნობილ ბანკში არდეს
სახელ და გვერდს არ დავასახელებ. 280 ლარი მქონდა ხელფასი. მე რომ ეხა საქართველოში ვიყო და მუშაობდე იგივე ადგილზე, თილას მივდიოდე 8 ნახევარზე სახლიდან მოვდიოდე 7-ზე. ფაქტიურად შულს ვერ ნახულობდი მთელი დღის განმავლობაში. რაღაც ორი კაპიკის გულისთვის, ესე ვთქვათ, 280 ლარი. ეს თანხა გეხარჯება ფაქტიურად გზაში. გზაში რო თანხა. მე შეიძლება ფოქუნა 500. კი, 500, მაგრამ სამაგეროდ ღამე მიწევდა მორიგეობა, სამაგეროდ სხვა გრაფიკი მქონდა, სამაგეროდ დასვენება. ანუ ჩემ მორიგეობას თუ დაემთხოვდა დღესასწაული, ჩემთვის დასვენება არ არსებობდა. აღდგომას, ახალ წელს მე ძალიან ბევრი გამიტარებია სალაროში. ვიჯერე მართლა ტყუას ტყუაში არ არსებობს. ანუ მუშაობ დასვენების შრომითი კოდექსი არ არსებობს. სადაც მუშაობ. ორმაგი იყო გადა. ხო, ხო გაქვთ მაგალითად საუთები. აი ჩვენთვის მაგალითად ანალიზები, ექიმი, სახელმწიფოში არის უფასო აბსოლუტური. ნინასე რო ვიყავ ორსლად 160 ევრო მიწევდა ანალიზებში გადახდა და გადავიხადეთ 40 ევრო მეგონი. აი ესეთი რაღაცა ხდება. ორსულობის პერიოდში რა ვიტამინების დალევაც მიწევდა და რა ანუ რასაც ვამს ახლა ორსული რკინა, იქ მაგნეზია და ესეთ რაღაცეები. რკინას მე მგონი 10 ამპულა იყო შიგნით 18 თუ 17. ანუ მთელი ორსულები და სამეულოს იხთი. ხო, სამეულოს იხთი. ესე იგი, მომქონდა დაახლოებით 70-80 ევრო სწამლები და შეიძლება გადამეხადა 3 ევრო, 2 ევრო. ამ ხრივ აქვს ძალიან ბევრი პლუსი. ანუ რეცეპტს რო გიწერენ, ექიმი რო გიწერს რეცეპტს, ანუ მიდიხარ ამ რეცეპტით აფთიაქში და დაზღვევის მიხედვით და შენ რო გაქვს დაზღვევა, ის დაზღვევის ნომერი წერია ფურცელზე და ეგ არის ძალიან დიდი ძალიან აი ეს მაგალითად ხო არ ვიცი ევროპაშიც ესე იქნება მაგრამ როგორ ეხლა ხო სხვა ქვეყნებში ხო არ ვიცით როგორ საქართველოს მაგალითად საქართველოს ეს შემოიღეს რეცეპტი უნდა დაგიწეროს კუნალმა ექიმან ოჯახის ექიმა რომ მიხვიდა და უფლება ქონდეს აფთიაქში იყიდო ეს წამალი ამის გამო არის და აქ იმიტომ გიწევს რეცეპტს ექიმი შენ დაზღვევის ნომერს უთითებს და ან წამას იღებ ან სრულიად უფასოდ ან იხდი რაღაც კაპიკი ეხლა როცა პირად საქართველოსში დაბრუნება საქართველოსში დაბრუნება საქართველოსში ცხოვრება აი მართლა მინდა არ ვიტყვირო იცი რა მე ევროპა როგორ ჩამოვედი ისე წავა მოიწო გამიჭირდა გაუჭირდა გაუჭირდა აი ბატონიც ჩამოდი და აქ გააკეთე რამე და აქ და აქ და აქ გააკეთე მაგრამ ის აქ გააკეთე მე რო ჩამოვიდე მე ხო რაღაც დანაზოგი უნდა მქონდეს რომ მე ჩამოვიდე და გავაკეთო და მაგას ვერ ვაგროვებ და ვერ მოვიდი უბრალოდ რასაც მუშაობ ხო ჭამ ანუ პატიოსან შრომით თუ შრომობ, უბრალოდ ჭამ, ცხოვრობ, არ გშია და ელემენტარულ სტანსაცმელს ახლა ბრენდებზე და ამბებზე არა მაქვს საუბარი, არასდროს არ ყოფილვარ თარცმე და არც ურა გადარეულები და გაგიჟებულები რაღაც სასწაულები რო გვეცვეს, მაგრამ აი მაგალითად აქ რო ზარაში შეგიძლია უბრალო ბოდიში მარ თუ ცხოვრობ მარტო თუ ადამიანი და მუშაობს, ხო? და ის გამიმეტებს თავისთვის ბრენდებს იყიდის ყველაფერს იყიდის მაგრამ მაინც არ გოგონებს ეხლა როცა ოჯახი გარდა და ეს ვერ მიდი შენი გული და თვალები იქამდე რომ იცი ბრენდები რა ბრენდები კი თავარია ჩაიცვა და კომფორტულად იყოს ხო ზამთარში არ შეგცივდეს და ზაფხულში და ვისი თქმა მინდა იცი ახლა გეცვეს რაღაცა ის ზარას მანგოს ბერშკას სტრადივარიუს აქ იმდენად ну, это чёулебрив магазин статуси ахар ари, рагаца, рагац састаули пасები. აი, ზამის ყიდვა რომ მიდივარ, მანდ მიდივარ. ყველაზე იაფია ხელმისაწვდომი, მანდ არ მიდის. ხო, ყველაზე იაფია და ხელმისაწვდომი და საქართველოს პირიქით ზარა და ეს მაღაზია ცოტა სხვანაირი ფუფუნება, იმიტომ რომ ეხა მე რო
აქ სიტუაციაზე ვთქვათ, უბრალო სარას მაში ჟაკეტში მივეცი 8 ევრო და ჩავედ საქართველოში და 55 ლარი ეწერა თვალებს შუბზე ამივიდა 100 წელი არ მივცემ. ეხა მე რო ვიცი რომ იქ 8 ევრო ყო საქართველოში. აი ძალიან დიდი განსხვავება. ძალიან დიდი განსხვავება, ხო. ანუ გაქ აქ იმის საშუალება შეჭამო ორი კაპექს რომ მიშოვნი. შეჭამო რაღაც. აი, კვირაში ერთი ყავა დალიო ბარში წახვიდე. რაღაცა პოტო დალიო, პოტო ვისკი, სასმელი დალიო. ნე, დალევარო. ძვირი არის, ხო? დალიო ჯენერსონა. მე არც ვისაცყვილე ბიჭო. აი, ცხა, ხო გადიან, კაც ახალგაზრდებიო, ჩამოდიან, მაგრამ ძვირი არის, მაგალითად. ბარში გასულა ყავაზე ნუ ყავს 1 ევროდან იწყება. 1 ევროდან იწყება ელემენტ და ეს 80 თეთრიცაა. ყველაზე ძვირიანი ყავა არის სტარბაქში, არ ვიცი იმის იქით თუ არის სანდმე, არ ვიცი, მაგრამ სტარბაქში არის 4.80 ღირს ყავა. 4.80. ისიც საშუალოჭი, ანუ და ცოტა დიდი 6 ევრო ღირს, მაგრამ 5 და რაღაცა. 6 ევრო გამოდის. 5 და 8. მაგრამ არანაკლები ყავა აქვს თვითონ ბერძნებს ძალიან კარგი ყავის კაფეები აქვს და არა მარტო კაფეები როგორ აქვს, იცი? მარტო ყავას რო ყიდი, არა ეს სიტყვაზე არის შენობა თუ რავი რა ქვია, მარტო ყავა, მიხვალ ყავას გაგიკეთებენ. მიდიხარ სამუშაოზე რა, დასაჯდომი ადგილი. ყავის გარშე ბერძენი ყავის გარშე წარმო. 2-3 ადამიანის დასაჯდომი ადგილი როა, გარეთოსიო მორჩა და ხა, ეს არის გაიგე, ანუ თუ შენ რაღაცა ერთი ორი კაპექს გამოიმუშავე, გახვალ და შეგიძლია გული გადააყვავილო სადღაც. ყველა თემაი, ესე იგი ხატიამ რა კითხვაც დასო. აუხსენით რა და აუხსენით ადამიანს როგორ ახდება პლუსი რა და დებიტი რა. ხო და იმას საქართველოსულა ხარაკოზე და სხვაგან წავედით და იმედია ღმერთი მოგცემს იმის საშუალებას. გვინდა რომ თუ შევძენით რომ მეც დავიწყე ხლა ველოდების სამუშაო მაიკოც ერთად და ახლა ძალიან ახლა ძალიან კაჩერებული ყველაფერი გაჩერებულია. რო გაჩერდა ის ბიჭი რო ღერის რა ქვია აქვე ყო ჩაბოჭი. მეშინა საათიც არ გაჩერდეს ის რა ქვია. გაჩერდა დროთ რაღაც ქართული ბიჭი. არ ვიცი, მაგრამ აი ძალიან კარგი ყველაფერი გაჩერებულია. სიტუაცია ძალიან ცუდი არის. ხო სხვა შეიძლება ბაია მომწერა ბოდიში ყველა სახელებს ვერ მახსოვს, მაგრამ კითხავს რომ ვიტყვი მიხვდები მომწერა შენ და ზურავ არ მუშაობთო. მეც და ზურაც მუშაობდი თორიმე და ეხა ესე დაგვასვენეს ამ კარანტინის ეს სიტუაცია მალე გამოსწორდება. ესე ვიქნებით, ესე იცით. მერთან უკასნა, ანუ შიგადაში გიმედია ნენელა დავიწყებთ მუშაობას და რაღაცა იქნება ღმერთის წყალობით და ევერინაც ეხა ნენელა წამოგვეზრდება ჩვენს შევძლებთ ფეხზე დავდგეთ ყარად ისე როგორც ჩვენ გვინდა და მოვა ის რო რომ დავბრუნდეთ საქართველოს ძალიან გვინდა ევერინა. მე მაგ ნათქვამი მაიკოსთვის რომ 45 60 წლამდე თუ აქვიყავით მეთქი 60 წლამდე აი ხო ესე ხო გააკეთა დრო ისე ჩა ისე გარბის და ისე ჩქარა მიდის ხო ნუ რა აუცილებლად მექნება ფული თუ არ მექნება დაბრუნდები ჩემ იმას ემიტომ რომ უკვე წარმოიდგინე ნახევარი სიცოცხლის წელს უცხო ქვეყანაში გაატარა და გარბინდა რომ გვინდა როგორ არ გვინდა საქართველოში დაბრუნება ძალიან აი გვინდა მაგრამ სუნდაგული მაიკოში შეკლული მყავს ხელში რაღაც ეს ვეძები მაგრამ ხო რაღაც სულ რაღაცა ძიება შესულ რაღაცა ისე შეიძლება გავაკეთოთ რომ სულ მამაჩებს რაღაცებს ეკითხებან არგავებს რაღაცებს მე უფრო სოფლის მეურნეობისკენ მიყურები იმიტომ რომ მე აქედან წავალ საქართველოში მე ბინებში აღარ ვიცხოვრებ აი ნაღდათ არ მინდა აი ეს ატკებული თავი რო კიდე ავიტკივა ხე ამოხმაურში დაიმა ძალიან ძალიან აუცილებლად აი ძალიან და იქ მიწაზე ჩემთვის ჩვენთვის მაგრამ ამ მომენტში ეხლა ამ მომენტში ნადრევია და ნამდვილად ვერ ფიქრობ მაგას არა გვაქვს ის მდგომარეობა აი მართლა არა გვაქვს ის მდგომარეობა ეხა რომ
ჩვენ წამოვიდეთ და საქართველოში ვიცხოვრეთ. არ მინდა ის კომენტარი წავიკითხო, რომ ვინ საქართველოში ცხოვრობს, იმათმა რა ქნან, ან ისინი ვერ ცხოვრობენ, ან რამე დამიჯერეთ ხალხო, ვიყავი საქართველოში, მუშაობდი, ვირიბით მუშაობდი. დამლაგებელიც ვიყავი, მოლარეც ვიყავი, რა ვიცი, ამანათების გამცემიც ვიყავი, ყველაფერი ვიყავი, აბსოლუტურად ყველაფერს ვაკეთებდი, რაც მევალებოდა, არ მევალებოდა, მაგრამ საქართველოში, მაგრამ და არც ისე როცა მუშაობდა. მოდი სიმართლე თქვა, იცი? არიან საქართველოში მუშაობენ და ცხოვრობენ, მაგრამ არიან ოჯახები, რომელსაც ყოველი მეორე ოჯახს ყველა ყავს ემიგრანტი, ვიღაცა ყავს ემიგრანტი სახლში. და იმ ადამიანმა რომ იმუშაოს 300 ლარიას მასზე, რა ქვია, ხელფასზე, ეს მას არა პრობლემა, იმუშავებს დროს გაიყვანს, მაგრამ იმას რომ ემიგრანტი არ ყავს, არა აქ არაფრის. მე მაგალითად დედა მყავდა, ჯერ დედა ჩემი წამოვიდა. წამოვიდა. ისე მუშაობდა, მაგრამ ჯაჭვი არის, ჯაჭვი. ეს ხა ერთი ოჯახი და დედა რო წავა, მე სიტყვაზე ის ოჯახის წევრები ვერ მუშაობენ, ერთმა დედამ რა გააკეთოს, ან მამა სიტყვაზე. ხო, აი ეს და ერთი წაიყვანს, მე მეორე წაიყვანს და ვერ უკლავდება ერთი ადამიანი. მართლა ვერ ვიყავი. ერთი ადამიანი კი არა. მე და დედა ჩემი ვიყავით, მე ვიდრე გავთხოვდებოდი 21 წელს ჩამოვედი და მუშავდი იმის გამო, რომ დედა ჩემი იყო იმდენად ცუდაც, უკვე დედა ჩემი ვერ უმკლავდებოდა აქედან რო აგზავნიდა თანხას, არიყო, მართლა არიყო საკმარისი, იმიტომ რომ ყველა მიიცით თქვენ სამედიცინო მომსახურება საქართველოში რა თანხებთანაა დაკავშირებული, მით უმეტეს ქიმიოთერაპიები თუ აქ ადამიანს აკეთებენ და ერთი ადამიანი რო ვერ უმკლავდებოდა, წამოვედი მე მეორე და ორიც ვეღარ უმკლავდებოდი. ძალიანაც კი პასუხეთ ჩემო ხატია, მე მგონი თქვენ კითხვაზე ხოთ გვაპატიოთ ეს ეველი და სამსახურება იმდენად გამოგწურა ენერგია. ისე არის ამბები, იმედია დავაკმაყოფილეთ თქვენი შეკითხვა და გიპასუხეთ ამომწურავად. ახლა დაგემშვიდობებით. სწორია ვიდეო. ძალიან გვიანია, ფიდობიანი. და დასამონტაჟებელი მაქვს ვიდეო. 12 საათი დაწყებულა უკვე. ველოდებით კიდე კითხვებს, აუცილებლად გიპასუხებთ. მიყვარს რა, როცა გეკითხებიან და რაღაც. და რამდენ წყვილდა გემრიელ კომენტარში. აუ, ძალიან დიდი მადლობა ყველას კიდე. ამ თვილი კომენტარებისთვის. გასაკუთრებულად ეველინას დაგემშვიდობებით. შიდობიან ხამეს გისურვებთ დროებით მომავალ ბლოგამდე.